მდედრო პატრიოტულად ორივე რადიო სიხშირე საზოგადოებრივი მაუწყებლის ხვალიდან ითიშება 200 თქვენი კოლეგა რჩება უმუშევარი ეს არის ეგრეთ წოდებული რეფორმის ناقოფი და შედეგი რომელსაც ატარებს ხელისუფლება ეს ყველაფერი ჩემი აზრით შეეწირა ეგრეთ წოდებულ კავკასიურ მაუწყებელს რომელიც გაიხსნა საქართველოსში სულ რამდენიმე დღის უკან პამფილოვების და ვიღაცების შრომით ანაზღაურებას რატომ უნდა ეწირებოდნენ ქართველი ჟურნალისტები თავიდან ბოლომდე მთელი პასუხისგებლობა ამ გადაწყვეტილებაზე ეკისრება საქართველოს ხელისუფლებას და მის ხელდასმულ სამეურვეო საბჭოს და მის ხელდასმულ მაუწყებლის ხელმძღვანელს ხუთი მინისტრი შეიცვალა ამ არასრულ 6 წელიწადში განათლების სამინისტროში მაგრამ ერთი წითელი ზოლი გასდევს მთელ ამ ამბავს არასდროს ძირითადი ბირთვის სამინისტროსი არ იცვლებოდა უკანასკნელ დღემდე მხოლოდ ახლა გაუშვეს ეს ადამიანები სამსახურებიდან და სად მოკალათენ ახლა ეს ადამიანები საიდან ემსახურებიან საქართველოს განათლების სისტემას თბილისის ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან რომელსაც მთელი ამ წლების მანძილზე ბოლო 3 წლის მანძილზე ასტრონომიული სისწრაფით ეზდება დაფინანსება სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით იმიტომ რომ ამ უნივერსიტეტის რექტორი ბრძანდება ბატონი თევზაძე დამაქცეველი ერთ-ერთი მთელი სისტემის, ჩვენი საგანმანათლებლო სისტემის, იმიტომ რომ იქვე მოკალათებულია ქალბატონი ბელა ციფურია, სრული პროფესორის თანამდებობაზე, იქვეა მოკალათებული ერთ-ერთი ნომერ პირველი ზონდერ წარმომადგენელი ბატონი მერაბიშვილის ჩანერგილის სამინისტროში, ბატონი თეიმურა სამადაშვილი, აი ამ ადამიანების სინდისია ის, რაზეც გუშინ წინ ისაუბრა საქართველოს პრეზიდენტმა.